Დაბრუნდება თორა ქართული ღვინო რუსეთის ბაზარზე. Ამ საკითხზე თბილისსა და მოსკოვს შორის კონსულტაციები უახლოეს მომავალში დაიწყება. Მოლაპარაკების გამართვის მზადყოფნის შესახებ განცხადება პირველმა რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრის პირველმა მოადგილემ გააკეთა. დღეს კი საპასუხო განცხადები თბილისში გააკეთა. საქართველოს სოფლის მეურნეობის მინისტრის განცხადებით ქართული მხარე მზად არის ქართული ღვინის ექსპორტი რუსეთში მაქსიმალურად მოკლე დროში დაიწყოს. Მეცხრიანხთან საუბარში სოფლის მეურნეობის მინისტრი აცხადებს, რომ ქართული მხარე რუსეთის თხოვნის საპასუხოდ მზად არის ღვინის ექსპორტი უმოკლეს ვადებში განაახლოს. მზადყოფნას გამოვხატავთ მათი ექსპერტების ჩამოსვლაზე და ხელი შევუწყოთ, რომ ნახონ ის სისტემა, რომელთაც მუშაობს დღეს ეს ინდუსტრია, მოინახონ ყველა ეს საწარმო, რომელიც გამოთქვამს ამის სურვილს და რაც შეიძლება მალე მივიღოთ ეს გადაწყვეტილება, რათა აღდგეს ეს ნორმალური ურთიერთობა, როგორც შეეფერება ვაჭრობის სოფლის ორგანიზაციის წევრ ქვეყნებს. Რუსეთის ბაზარზე ქართული ღვინის დაბრუნების შესახებ თბილისთან მოლაპარაკებების დაწყების თაობაზე გუშინ რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილემ ანდრეი დენისოვმა განაცხადა. Საუბარია ჩვენს ბაზარზე ქართული ღვინის პოზიციათა აღდგენის შესახებ. ყოველ შემთხვევაში ორივე მხარე მზადყოფნას გამოთქვამს ამ საკითხის პრაქტიკულ განხილვას შეუდგეს. თავისუფალი საქართველოს ლიდერი კახა კუკავა ამბობს, რომ ხელისუფლებამ რუსეთში გაკეთებულ განცხადებას ქმედითი ნაბიჯებით უნდა უპასუხოს. ის რომ განცხადა ბატონ მოლოდიშენკომ, ეს ნიშნავს იმას, რომ ეს არის არა საბოლოო გადაწყვეტილება, არამედ ეს არის სიგნალი, რომ რუსულ მხარეს აქვს ასეთი მზადყოფნა. ამიტომ აუცილებელი არის ახლა საქართველოს მთავრობამ რამოდენიმე ნაბიჯი, რომელზეც ის მზად არის დღევანდელი პოლიტიკური ვითარებიდან გამომდინარე, გადადგას. მეღვინეთა ასოციაციის თავმჯდომარის თინა კეზელის თქმით, ქართული ღვინის მრავალ სხვა ქვეყანაში ექსპორტის მიუხედავად, ქართველი მეღვინეებისთვის რუსულ ბაზარზე დაბრუნება პრიორიტეტულია. რასაკვირველია, მნიშვნელოვანი ბაზარია, სექტორი მზად არის, რომ დაბრუნდეს ამ ბაზარზე. კარგია, რომ მოთხოვნა არის რუსეთის მხრიდან. ავტორიტეტულ წამყვან კომპანიას ყველას ექნება ინტერესი რუსეთის ბაზარზე გასვლის, ერთ მნიშვნელოვანია, ვინც აწარმოებს ხარისხიან ღვინოს. Და მან ძალიან მნიშვნელოვანი არის ის, რომ არც ერთი ბოთლი უხარისხო, რომ ესეთი პრობლემა პრაქტიკულად ქართულ ღვინის სექტორს აღარ აქვს, ესეთი მნიშვნელოვანი პრობლემა ამ მიმართულებით, მაგრამ გავა მხოლოდ კონტროლირებადი და უმაღლესი ხარისხის ღვინო. ღვინის გარდა შეგვიძლია ფაქტიურად მთელი დასავლეთ საქართველო ამოვასუნთქოთ იმით, რომ ციტრუსების გატანა დაიწყოს. მეხილეობა ასევე ძალიან საინტერესო მიმართულება. ანუ რუსეთთან ურთიერთობა ეს არ არის ერთი კონკრეტული ამბორჯომი, ან ეს არის გლობალური თემა, რომელიც აუცილებელია იმისათვის, რომ საქართველო ფეხზე დადგეს. 2006 წელს დაწესებულ ემბარგომდე საქართველოდან რუსეთში ყოველწლიურად 40 მილიონი ბოთლი ღვინო იგზავნებოდა, რაც წარმოებული პროდუქციის 80% შეადგენდა.